ქალბატონი ლია, ასე მინდა ვილაპარაკო, როცა ოფიციალურად ვილაპარაკო ბებიაზე. იმიტომ რომ ჩემთვის მართლა ბევრად უფრო იმაზე მეტად მნიშვნელოვანი არის ეს ადამიანი, ვიდრე ადამიანი, რომელმაც გამზარდა. მინ ძალიან ბევრი რეგალია აქვს ქალბატონ ლიას შეიძლება, მაგრამ ყველაზე მეტად რომელი რეგალიაც უხდება ჩემი აზრით, ეს არის მასწავლებელი. იმ დროს, როდესაც საბჭოთა დემონი, ავიცი, თანხავდა ყველაფერ ეროვნულს, ყველაფერ ღირსეულს, ყველაფერ ღირებულს, მაშინ ბებია 22 სკოლის მასწავლებელი იყო, ისტორიის მასწავლებელი და ნაცვლად იმისა, რომ საბჭოთა ლიტერატურა თუ საბჭოთა პერიოდის ისტორია ესწავლებინა ბავშვებისთვის, საქართველოს ისტორიას ასწავლიდა. დაყავდა 8 თებერვალს გელათში ბავშვები, რომ დავით აღმაშენებლის საფლავი გაესუფთავებიათ. მაგრამ ეს სხვა პერიოდი იყო, უბრალოდ დაყავდა, ძალიან ისეთი ნათქვამია, მარტივი ნათქვამი. მაშინ ეს ყველაფერი იკრძალებოდა, მაშინ ამ ყველაფრის გამო დევნიდნენ, მაშინ შეიძლებოდა უბრალოდ გზაზე დაეხვრიტა ბავშვებიან მასწავლებლიანაც. მაგრამ არა, ყველაფერს ბედავდა ქალბატონი ლია და უფრო ახლოს მიყავდა ბავშვები იმ ისტორიასთან, რა ისტორიასაც ასწავლიდა. ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ფაქტი არის ეს მის ცხოვრებაში და მინდოდა პირველ რიგში ამ ყველაფერზე გამესვა ხაზი. დამოუკიდებლობის აქტისთვის ხელის მოწერას, ეს არ ყოფილა მისთვის უბრალოდ რიგითი ხელის მოწერა. მთელი თავისი ცხოვრების განმავლობაში, მთელი მისი იდეა ზუსტად ეროვნულ ერთობას მოიცავდა. მთელი გულით გააკეთა ეს ყველაფერი, გააზრებულად გააკეთა ეს ყველაფერი, რაღაცნაირად გამარჯვების შინით გააკეთა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ზუსტად იცოდა, რასაც აკეთებდა. ბოლომდე ერთგული დარჩა კიდე ამ იდეის, რაც თავარია, არასოდეს არ გაყიდულა. ამ ყველაფერს თამამად ვამბობდა, არ მეუხერხულება, რომ ჩემს ბებიაზე მაქვს საუბარი. ძალიან თამამი ვარ, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი, რასაც ვამბობ. ამ ყველაფრის მოწმე არა მარტო მე, არამედ ისტორია და მისი მომავალი არის. ბებიამ საქართველოს დამოუკიდებლობის აქტს იდეურად მოაწერა ხელი და არასოდეს არ უღალატია. ყველაზე მეტი, რაც მასწავლა ბებიამ, ალბათ ბინძურ სისტემებთან ბრძოლა არის. მთელი ცხოვრება ამას აკეთებდა და ალბათ მართლა მემკვიდრეობით გადმომეცა მეც ეს ყველაფერი, რომ ზადავა, რომ ავიცი, ბოლო ხმაზე ვიყვირო ყოველთვის საქართველოს დამოუკიდებლობის შესახებ. ნებისმიერი ლოზუნგი იქნება თუ ყვირილი, ზადავა, რომ ყველაფერი იმის მეასედი მაინც რაღაცნაირად გამოვიარო, რაც ბებიამ გამოიარა. მე მახსოვს საღორიაზე მისი სახლის წინ მომდგარი ტანკიც კი, ძალიან ისეთი ბრძოლები, რომლის აზრზეც კი ვერ მოვალ ჯერ აი მთელი ამ თავისი ექშენით, მაგრამ რაღაცნაირად მაინც მინდა, რომ მის დადებულ აგურს აგური დავადო და პატარა წვლილი მაინც შევიტანო ამ ქვეყნის მომავალში, იმიტომ რომ სხვანაირად არც სურვილი მაქვს, სხვა რამის და არც უფლება არ მაქვს, იმიტომ რომ მე ძალიან ღირსეული ადამიანის შთამომავალი ვარ და ეს ჩემი პირდაპირი მოვალეობაა.